ჩვენთან სახლში ხანძარი იყო. ძალიან დიდი ხანძარი იყო. ხოდა ყველაფერი დაიწვა. ეხლა არც აწოლები არ გვაქვს, არც მაგიდა და არც სამი. ძალიან მიადრევა ქალაქში ან ფულმა, მაგრამ დედი ყოველდღე დედი ყვებობს, ამის საშუალება არ გვაქვსო. ძალიან ცუდ პირობებში ყავს ბავშვებიც, არც შემაგვს, არც ნახვარეცობა ბავშვებს შეერი არიან. სოციალურ გაუცვლებლობა რა სოციალურ უსღებულო. ერთ კვირის მერე ბავშვები მშიერი იყავ და ძალიან მიჭირს. ჩვენ საკუთარი სახლი არ გვაქვს. სათმები არ გვაქვს, ტელეფონი არ გვაქვს. ჩვენ არაფერი არ გვაქვს და გული გვდგიო.